ბათუმი ევროპის რეგიონული ასამბლეის შავი ზღვის რეგიონული პოლიტიკის კონფერენციას მასპინძლობს. ევროპელი სპიკერების გარდა კონფერენციაში შავი ზღვის აუზის რეგიონების 150-მდე წარმომადგენელი მონაწილეობს. ევროპის რეგიონთა ასამბლეა მსგავს შეხვედრას პირველად მართავს. ხათუნა შუშანიძე ესწრებოდა ფორუმის გახსნას, იგი ახლა პირდაპირ ეთერშია. ხათუნა, რა საკითხები განიხილეს კონფერენციის მონაწილეებმა? დიახნიო, კონფერენცია მიმართულია იქითკენ, რომ შავი ზღვის აუზის ქვეყნების რეგიონებმა დაამყარონ პარტნიორული ურთიერთობა და შემუშავონ ერთი კონკრეტული პროექტი, რომელიც ევროკავშირს გაეგზავნება. უკვე ცნობილია, რომ ევროკავშირი აპრილის თვეში გამოაცხადებს საგრანტო კონკურს, რომელიც გამოავლეს ერთ კონკრეტულ ევროკავშირის ტრანსსასაზღვრო შავი ზღვის ერთობლივ საამოქმედო პროგრამას. რაც შეეხება თავად კონფერენციის მონაწილეების განცხადებით, ბოლო დროს ევროპა განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებს შავი ზღვის რეგიონთან მიმართებაში. მან უკვე მეორე კონფერენცია მოაწყო ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ თავად შავი ზღვის რეგიონში ეს მეორე კონფერენცია, რომელსაც თავად ბათუმი მასპინძლობს. შავი ზღვის ფარგლებში რეგიონების თანამშრომლობა, ახალი პროექტების ჩამოყალიბება, ახალი შესაძლებლობების შექმნა და ასევე გაზიარების გამოცდილება იქნება ის ძირითადი მოტივი, რომელიც თან გაყვება კონფერენციის დღის წესრიგს. ეს არის ახალი ინიციატივა ევროპის რეგიონთა ასამბლეისა, რომელსაც გადაწყვეტილი აქვს გააფართოვოს თავისი მუშაობის არეალი და შავი ზღვის რეგიონის აქტიურად ჩაერთოს მის მუშაობის სფეროში. კონფერენციის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის რეგიონალური თანამშრომლობის ხელშეწყობა. კონფერენცია აჭერებს ევროპის თავმჯდომარემ გახსნა თავის მისასალმებელ სიტყვაში. მან გამახვილა ყურადღება იმ პროექტებზე, რომელიც ბოლო დროს არამარტო აჭარის რეგიონში ხორციელდება, გარდა ამისა მან ისაუბრა თავად ევროკავშირის თანამონაწილეობაზე აი ამ პროექტებში. საქართველოში ბოლო წლებში განხორციელებული ეკონომიკური რეფორმების შედეგად რეგიონი განიცდის აღმავლობას, ჩამოყალიბდა გამჭვირვალე და თანაბარი პირობები ბიზნესის განვითარებისთვის, რის შედეგადაც ფუნქციონირება დაიწყო ახალმა საწარმოებმა, შეიქმნა ათასობით ახალი სამუშაო ადგილი. ბოლო ხუთი წლის განმავლობაში აჭარაში განხორციელებული იქნა დაახლოებით 1 მილიარდი დოლარის ოდენობით ინვესტიციები. რეგიონის ეკონომიკის ძირითადი სფეროებია ტურიზმი, სოფლის მეურნეობა, სოფლის მრეწველობა, მშენებლობა, ტრანსპორტი და ვაჭრობა. განსაკუთრებული ყურადღება ექცევა გარემოს ხარისხობრივ მაჩვენებელს და კომუნალური ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებს. ზღვის მთელი სანაპიროს გასწვრივ მიმდინარეობს სასმელი წყლის თუ საკანალიზაციო ქსელის სრული რეაბილიტაცია. დაიწყო სატრანზიტო საავტომობილო გზების მშენებლობა. დიდი ყურადღება ექცევა ტურიზმის ინფრასტრუქტურას, განვითარებას. ბათუმის დღესდღეობით წარმოდგენილია 4 საერთაშორისო სასტუმრო ბრენდით. ქალაქი დანდათობს, იბრუნებს იმ მნიშვნელოვან მნიშვნელობას, რაც მას გააჩნდა 19-20 საუკუნის მიჯნაზე. შავი ზღვის აუზის 100-მდე სახელმწიფოს რეგიონების 150 მონაწილე დღეს საუბრობს ეკონომიკურ და ენერგეტიკულ თანამშრომლობაზეც. გარდა ამისა, დღეს კონფერენციის მონაწილეები აცხადებდნენ, რომ აჭარა ერას წევრი ძალიან დიდი ხანია, თუმცა უფრო პრაქტიკული წინადადებები ბოლო დროს უფრო რეალური გახდა. პრაქტიკულ საქმეზე გადავედით და თვით ბათუმში რო ტარდება შეხვედრა, ამის მაჩვენებელია და მე როგორც ევრო რეგიონის ასამბლე ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტმა, შავი ზღვის ქვეყნების ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტმა ყურადღება მომახვილა შავი ზღვის აუზის ქვეყნების ეკონომიკურ, ტურისტულ და კულტურულ თანამშრომლობაზე, იმ პროექტებზე, რომლებიც არსებობს და ეკონომიკური კრიზისის დროს შეჩერდა მათ ამოქმედებაზე. მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ერას კონფერენციაზე ყოფნა. ჩემი აზრით, ევროპის რეგიონთა ასამბლეას დიდი შესაძლებლობა აქვს თავისი წვლილი შეიტანოს აჭარის და მთლიანად საქართველოს განვითარებაში. საქართველოს შავი ზღვის ირგვლივ ბევრი მეგობარი ყავს უკრაინის თუ ბულგარეთის სახით. ერთობლივად შევძლებთ, რომ აქ ტურიზმი, თანამშრომლობა და ბიზნესი გავაუმჯობესოთ და ამის შანსს ევროპის რეგიონთა ასამბლეა იძლევა. ჩემი აკოფნის მთავარი მიზანი პირველ რიგში არის ის, რომ აჭარა არის ევროპის რეგიონთა ასამბლეის წევრი. ჩვენ აქ შევიკრიბეთ იმიტომ, რომ მივცეთ ბიძგი და ჩავდოთ ჩვენი წილი შავი ზღვის ეკონომიკურ განვითარებაში. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმ პროექტების გაცნობა, რომელსაც ამ კონფერენციის შემდეგ შავი ზღვის რეგიონები შეიმუშავებენ. კონფერენცია ორდღიანია, ხვალ ის ბრიფინგი დასრულდება, რომელზეც გააჟღარებენ იმ რეკომენდაციებსა თუ წინადადებებს, რომელიც ევროკავშირს გადაეგზავნება.